ჩემო ხელი ხელს აგოგმანებელო სუფრის წევრები. მე მინდა დედამიწის წიაღიდან ამოზრდილი, ამ თიხისგან დამზადებული ღმერთების სასმურით მუხლი მოუხაროთ და სადღეგრძელო უთხრათ ჩვენს არემას, ჩვენს ადგილის დედას, ჩვენს დედა ბუნებას გაუმარჯოს. მოეფერე და უპატრონეო ამას გვავალებს სოფლის წესი, ხოდა მეც ამას მკარნახობს ფიქრიც და შეგნებაც, რომ თუ გინდა სიცოცხლის თასიდან ხარბად დახვრიპო კეთილი წვენი, ხეს უნდა გაუფრთხილდე ნაყოფის მომცემს, წყალს უნდა უდარაჯო მაცოცხლებელს, მიწას უნდა ეამბორო გამავსებელს. მიწის მკერდზე გაფანტული ღელეები და წყაროები ჩვენი არტერიებია, აგრენი რომ გვიცემს ჩვენს მამულზე შეყვარებულ ქართული სისხლით. სათუთი ხელით ვასუფთავებ და შეურყნელად ვუტოვებ მომავალ თაობებს, ისე როგორც მე დამიტოვეს ჩემმა წინაპრებმა. ამ ხეობებს ჩახედეთ ხალხო, ისინი ხომ ასე ზედმიწევნით იმეორებენ ჩვენი წყალუხვი მდინარეების მარშრუტს. ღმერთო მაღალო, შეხედეთ ფერთა რა პალიტრაა ბუნებისგან უხვად ბოძებული. არაფერი შეედრება სიცითლისგან დაბრაწული და კანდამსკდარი ბროწეულის ფერს. მავსებს ეს ფერი ყოვლის გამათბობელი, რომ ააბჭყვიალებს თავის კივებით. ანდა მყინვარის ზვიად სითეთრეს, რომელშიც კავკასიონის ციცაბოზე ჩამოგორებული თითეული წვეთის მშობელს ხედავ და მეც მშობელი ზრუნვას არ ვაკლებ მის სიდიადეს. მავსებს ბებერის სიამაყე ღვინის სამშობლოროვან. ეს ჩემი მიწა, ეს ჩემი საზრუნავია. მოდით ქართველებო, ქედი დავიდრიკოთ და თასი ავწიოთ. დედა ბუნება ილოცება ამ დიდ ნადიმში, ჩვენი ქვეყნის ოქრო ყანას გაუმარჯოს გენაცვლება.